საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, როგორც მოგეხსენებათ, დღეს არის ეროვნული გამოცდები და გვაქვს პირველი გამოცდა, სულ რამოდენიმე წამში დაიწყება გამოცდა. მაშ ასე მოვემზადეთ 3 2 1 სტარტ! წავიდა! სად ზევიდე ახლა? ფიზკულტურული ბავშვები არიან რა? ჭკუით ირბინე, ჭკუით! ლისი გაცვია და ზანოსით არ შეაკვიდე პავაროტში. უფ. მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, როგორც მოგეხსენებათ, დღეს არის ეროვნული გამოცდები სულ რამოდენიმე წამში ვიწყებთ ვიწყებთ ეროვნულ გამოცდებს და პირველი გამოცდა გვაქვს ქართულ წერაში. ძალიან გთხოვთ პირველ რიგში, ძალიან გთხოვთ გადაწერა არ იყოს, იმიტომ რომ მე აქ ვარ, კომისიის წევრი, ასევე გვაფიქსირებს კამერები და ტყუილად ნუ შეეცდებით გადაწერას. მაშ ასე 3 4 დავიწყეთ. დედა ეგი რას წერს, იო? ქედს გეტყობა კლავზე შვილო. შენ რატო არ წერ ხმა წვილო? ჩემი პასტა არ წერს. ხო ე? აი შენ. ახლა ხო ბრტყლი ყველაფერს. ნელა წერე, შვილო, თო გადაგიხურდება პასტა და დასკვნაში უჭირს მერე გახურებულ პასტას. შენ რატო არ წერ? რატო არ წერ შენ? რაგი? ვასიას ბიჭი ვარ მე. ვისი ბიჭი ხარ? ვასიასი. ვია ვასი? ყური რომ მოვაჭამა დირექტორს სკოლაში. ჩემი კლას ვასი ვასიას ბიჭი ხარ? მოდი შვილო შენ უკვე ვასილი ვასი გეის დავანახე შე ვასიას მოშე ვაი შენ გენაცვალე ბიჭ სტოპ მეც არ შეიძლება მოფერება კამერები იღებს აქ არის. უისმინე იცი რამე? არაფერი არ ვიცი. ვასი ათლა ვასი ათლა ასე იცი. მე იცი რა რაცხას მოგიხერხებ გაჩერდი ახლა ვაცალე. სტოპ გაჩერდა წერა. გაჩერდა წერა. გაჩერდა შვილო წერა. გაჩერდა წერა თუ გაგახვი ახლა ბაუზერის გვამში. გაჩერე პატარა ხან წერა ბავშვად სალაპარაკო. მომისმინე შენ. მათხოვ ეროვნული მაინც მე ფერს შენ. მომისმინე აქ რა. მომისმინე. აქ არა ფრთხილად იყავი, ახლა კამერები იღებს. მომისმინე, აბზაცი დაიწყე შენ. მომისმინე გიკარნახებ ახლა მე და შენ ყურადღებით იყავი, გიკარნახებ მე და ჩუმად ჩუმად აბზაცი. დასვა აბზაცზე მე. გავამართე. რაც დაწერა იმან გაგრძელი ახლა მაგი. ნესტან დარეჯანი. ნესტანი და დარეჯანი არა, ნესტან დარეჯანი. ყოჩაღში კარგად. ნესტან დარეჯანი ტირე უნდა შუაში. რომელია ტირე? ტირე არ იცი შენ გიტირე მე. ტირე გოუს ტირე გოუს ტირე გოუს. რა დაგლაკნე მაქანა ელვა მაგ თუ ტირეა მაგ თუ რა არის? ტირე გოუს ტირე. ტირე შენ გიტირე გოუს ტირე. ტი გოუს ტირე. მოდი შვილო გაპატიე შვილო. ე რას გეუნებოდი მე შენ? ჩქარა წერა მიცის მაგ ხო ხედავ კი რაღა მეიტეხე ფეხ. წერე ნელა და დინჯად. გმადლობთ. ხო. მომისმინე, გადაწერ ნესტან დარეჯანი, აწიე თავი რო გელაპარაკებ, დაწიე თავი კამერები იღებენ. აწიე თავი რო გეუნებ, მომისმინე, დაწიე თავი ძირ დაწერე რაც ყური. აწიე თავი. დაწიე ძირ თავი დაწერე. ნესტან დარეჯანი. არიელი და ავთანდილი. თავწათლილი არა ავთანდილი. ეგი რას წერს? ვი დაამთავრა ვიფხის 4 კუპლეტი მისი დაწერა. მალადეც. ავთანდილს, ტარიელს ავთანდილს წინ შემოხვდათ უცნობი.. X-ი არავიო უცნობი სიტყვით დაწერილი. უცნობი? დამთავრდა აზრი. აზრი რა უაზრო თვალებით მიყურებ, მის დამთავრდა აზრი, რა უნდა ბოლოში აზრი რო დამთავრდა, რა უნდა ბოლოში? რა ვიცი მე რა უნდა? ვაი ვასია შენ მომყალიბე. აზრი დამთავრდა ბიჭო ბოლოში, შემხედე ფეხზე. დასვი წერტილი ბიჭო. დაუსვი წერტილი. დასვი წერტილი. ნიკოლოზ ბატონო, ნიკოლოზ ბატონო, განათლების მინისტრი გირეკავთ. დედა რამხელა ტელეფონი მაქვს ვერ გამოს მომეც მეორე ტელეფონი. ემას. ხოლომა. ხო, ყველაფერი რიგზეა, კაცო, წერენ ბავშვები შესანიშნავად. რა ხმა არ გესმის ახლა? ხო, კი, ეს კაცო კუჭუხიძე გლიჯავს ყველაფერს, მაგრამ ეს ვასია ათლად, აბა ხედე ბიჭო. ამას უნარჩვევებში მოუჭირდება პატარა. ხო, კაი. აგ ეგ თუ ვინმე მიკითხოს ყველა გასულ გვაფსალი ახლა. აგრძელებს მუშაობას? დაძერე, შენ რაც ხარ, დაძერე, შენ დაქცე. დაძერე, ოჯახს და მე მაინც დაძერე, მე გავასწორ მე და რამდენი საუმუშავო მაქვს ბრიტვით. დაისვენე შვილო, შენ რა იქნება პატარა ხარ? მათხოვე მას და ეგრე პატარა ხარ. რაც ხარ ჩასაძე. დიდუ! გადამივარ და ბასთა. საძევი და ბასთა, ჭია ჭია მაპოვნიებ, შენ დედას გაპოვნიებ, ჭია ჭია შენ არ დაწერო, ჭია ჭია რა უნდა მაქანა ჭია. ჭია ჭია მაპო. ჭია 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 ჭია. ჭია ჭია მაპოვნი მე შენ დედას გაპოვნი მე შენ დედას ახლა ჭია ჭია მაპოვნიე თუ არა მე შენ დედას ახლა ჭია ჭია ეგ კიდევ წერს მე. შენ ამას არ გამიკვირდა რატო წერს ასე სხვა თქვა იწერს თურმე. ქამარში შმარგალკა მოიცა. ქამარში შმარგალკა ბავშვს შარვანი ძლო ბაგერ ფეხზე ვერ ადგა დავსწრო შემევიდა. ხა ბიჭო გავამართი ეს. ამას უყურე შენ. რა შევა წელზე იკეთებ არა. გააგრძელი არა მესამე ნახვრეტიდან დაიწყე რა. გააგრძელი და ფრთხილად იყავ კამერებზე ვიღებ ჩემზე მე და გადაიწერე უცებ ახლა მაგე. რა შევი გავსაბათი დაწერე დროზე. რა წერია აქ რა რა ვერ წერია? გეიგე რა ება ნახე. არა ვერ გევიგე რა წერია? მათხოვი ეგ. რა წერია ბიჭო ხარ? იყო არაბეთს როსტევან მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი უხვი მდაბალი ლაშქარ მრავალი ყმიანი. გეიგე? ვერა. ლაშქარ ყმიანი რა წერია? რა წერია? ყმიანი. გამარჯობათ. ო, ბატონო გიორგი, ბავშვებო, გაიცანით ჩვენი კომისიის თავმჯდომარე ბატონი გიორგი ტაბიძე. რამხელა გვარის თავმავალი ბატონი გიორგი ტაბიძე. როგორ მიდის საქმეები, როგორ მიდის საქმეები? ყველაფერი წესრიგშია ბატონო. აბა გადავხედო, გადავხედო ნაშრომი, დიახ, გესმენთ. პატივცემულო უნდა გაუწვოთ მთლიად აუცილებელი ინფორმაცია. კომისიის წევრი ურცხვად აბიტურიენტს გარნახობთ. მომჭერით თავი? მე ბატონო გიორგი, როგორ გეტყობა? გეკად რა მაჩვენეთ, თვითონ შემოწმე. სადაურელი ხარ შენ? ქუთაისელი. დამთავრდა შენ გურდობა ძმაო. ამიქენდე ნახე. ვეფხის დღაუსას რო დავამთავრებ დაიწყე მესაფლები მაინც გედაგმარხავ ამის. გედავ ბატონო გიორგი. როგორ ყველაფერი წესრიგში. რამდენი დაუწერია ამ ბავშვს? ნიჭიერია. შენ ჩემგან პასტა. პირობას დაულა მაგას ამას ვაჩუქოთ ესეც. მიმიხედავთ ყველაფერს, მიმიხედავთ. მადლობა. ო, სტოპ, აქეთ მომბრძანით, აქეთ მიბრძანით ბატონო გიორგი. მიმიხედავთ. ო, სტოპ, მე ეს წავიხვალ. აქეთ მომბრძანით. საპატიო სტუმრები ასე მოკლეზე. მაშ ასე ბავშვებო, ჩვენი გამოცდები მთავრდება რამოდენიმე წამში 3 2 1, ვსო. აი, ნაწერი. აი, ყოჩაღ. ყოჩაღ, აბა, 3 4. განათლების რეფორმა ტანში დაგვაჟრიალა. ზოგადუნად ფერმა ტვინი აგვიტრიალა. დილდილაო, დილდილაო, დელია, დილდილაო, წიგნის კითხვა ნელია. თუ ვერ ჩავაბარებ წელს და მიმშვენებს ლაფათქა ხელს. აბა!